შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ. გვიყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით. ყაზტრანსგაზის მომხმარებლებისთვის ბუნებრივი გაზის ტარიფი 9 თეთრით გაიზარდა. სემეკის ხდომაზე დღეს მიღებული გადაწყვეტილებით 1 კუბური მეტრი გაზის მოხმარებისათვის მომხმარებელი 46.15 მიასედ თეთრს გადაიხდის, ნაცვლად 45.62 მიასედი თეთრიცა. შესაბამისად სამომხმარებლო ტარიფი დაახლოებით 9 თეთრით გაძვირდა. სემეკის ხდომა გრძელდება და მარეგულირებელი კომისიის წევრები ამ ეტაპზე სოკარ ჯორჯიასა და საქორგაზის ტარიფებზე მსჯელობს. დათო ჯალღონი იმყოფება სემეკში და სწორედ ის გვერდება პირდაპირ ეთერში ბოლო ინფორმაციით. დათო, შუადღემშვიდობის, გისმენთ. თბილისის მოსახლეობის უმეტესი ნაწილისთვის ბუნებრივი გაზის საფასური დაახლოებით 9 თეთრით გაიზარდა, თუმცა აქ ჩვენ უნდა განმარტოთ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. ჩვენ თბილისის მოსახლეობის უმეტესი ნაწილი 45.62 მიასედ თეთრს 1 კუბური მეტრი ბუნებრივი გაზის მოხმარებისთვის ვიხდიდით, იმიტომ რომ 2013 წელს თავად მთავრობას ჰქონდა დასუბსიდირებული ბუნებრივი გაზის ტარიფი გამონაწილეებელ კომპანიებთან გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით. წინააღმდეგ შემთხვევაში კი საქართველოს მოსახლეობას მოუწევდა 50 თეთრის გადახდა, როგორც ეს 2007-დან 2013 წლამდე იყო, რადგან 2007 წელს სემეკმა სწორედ 50 თეთრიანი ტარიფი დაადგინა 1 კუბური მეტრი ბუნებრივი აირის მოხმარებისთვის. შესაბამისად, სწორედ აი ეს დეტალები ირინა მილორავამ განმარტა ჟურნალისტებთან სხდომის ერთი ნაწილის დასრულების შემდეგ, რომელიც ეხებოდა ყაზრანსგაზის ტარიფს და აღნიშნა, რომ ამის შემდეგ უკვე რა თანხა მიუვა გადასახადის სახით საქართველოს მოსახლეობას უკვე აგვისტოში, ეს დამოკიდებული იქნება სუბსიდირების აღნიშნული სქემა გაგრძელდება ისევე უცვლელად თუ შეიცვლება რაიმე. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ ჯერ მთავრობაზეა, ახლა კი მოусმინოთ ირინა მილორავას. ჯერჯერობით დადგენილია ტარიფი მხოლოდ ყაზტრანსგაზ თბილისისთვის. კომისიის მიერ დადგენილი ზედაზღვრული ტარიფი გახლდათ 50.620 თეთრი. დღეს დავადგინეთ ტარიფი 46.153 თეთრის ოდენობით. ესეც გახლავთ ზედაზღვრული ტარიფი. თუმცა შეგახსენებთ, რომ დღეს თბილისში ბუნებრივი გაზის გასაყიდ ფასს განსაზღვრავს მთავრობასა და განაწილების ლიცენზიატორებს შორის გაფორმებული მემორანდუმი, რომლითაც ბუნებრივი გაზის კომისიის მიერ დადგენილი ტარიფი შემცირებულია 5 თეთრით. ანუ დღეს არის გასაყიდი ფასი, ფაქტობრივი გასაყიდი ფასი თბილისში არის 45.620 თეთრი, კომისიის მიერ დადგენილი არის 46.153 თეთრის დონეზე. რა იქნება ხვალ გასაყიდი ფასი დამოკიდებულია იმაზე, გაგრძელდება თუ არა მთავრობასა და კომპანიებს შორის მემორანდუმით გათვალისწინებული სუბსიდირება. თუ ეს სუბსიდირება არ გაგრძელდება, ახალი ფასი თბილისის არეალში იქნება 46.153 თეთრი, რაც არის დაახლოებით 0.5 თეთრით მეტი, ვიდრე დღეს მოქმედი ამ წუთისთვის მოქმედი ბუნებრივი გაზის ფასი. მემორანდუმი გახლავთ სამართლებრივი დოკუმენტი, რომელსაც ყავს ორი მხარე, საქართველოს მთავრობა და მეორე გამონაწილებელი კომპანიები. შესაბამისად, მისი ცვლილება შესაძლებელია მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად ბუნებრივი ნებისმიერ დროს. ყაზრანსგაზ თბილისის ტარიფის დადგენის შემდეგ განცხადება ჟურნალისტებთან გააკეთა კომპანიის სპეციალურმა მმართველმა მამუკა კობახიძემ, რომელმაც აღნიშნა, რომ კომპანია იმსჯელებს წარმოდგენილ ტარიფზე, რამდენად მოუხდება და მოუწევს კომპანია სამომავლო თავის საინვესტიციო გეგმების გადახედვა და საერთოდ დაეთანხმება თუ არა წარმოდგენილ ტარიფს და შესაძლოა აქედან გამომდინარე გამორიცხული არ არის, რომ 2018 წლის 31 დეკემბრამდე კომპანიამ ხელახლა მიმართოს სემეკს ბუნებრივი გაზის სამომხმარებლო ტარიფების დადგენის მიზნით. სწორედ 2018 წლის 31 დეკემბრამდეა სემეკის დღევანდელი ტარიფი ძალაში. ჩვენ ქონდა კომისიაზე წარდგენილი ჩვენი ხარჯების ნაწილის სრული შემადგენლობა აუდირებული. შესაბამისად კომისიამ გაითვალისწინა ნაწილი არ გაითვალისწინა და გათვალისწინებული ნაწილშიც გაყო, ვინაიდან კომპანია როგორც მომსახურებას იწვევს როგორც სოციალურ, ასევე კომერციულ სეგმენტს. ამიტომ დაადგინა სოციალურ სეგმენტისთვის სრული ტარიფი, რომელიც არის 46.1 თეთრი. ისეთი ხარჯები, როგორც არის მაგალითად საფრთხის გადასახადი, ბანკების მომსახურების ნაწილში
ეს არ იქნება გათვალისწინებული, ჩვენ გადავიდეთ ჩვენს ფინანსურ გეგმებს, როგორც იცით, ტარიფი დადგენილია 2018 წლის ბოლომდე და ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ იმის უფლება, რომ თუ არ დავეთანხმებით, განმეორებით შევიტანოთ დასაბუთებული ზიანდებებით. დღევანდელ სხდომას ესწრებიან ექსპერტები, პოლიტიკოსები, მათ შორის საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები და ზურაბ ჭიაბერაშვილმა დეპუტატმა დასვა კითხვა სემეკის სხდომის მიმდინარეობის პროცესში, თუ რატომ გაითვალისწინა კომისიამ ახალი ტარიფის გამოყვანისას დოლართან მიმართებაში გაცვლითი კურსი 2 ლარი და 50 თეთრი, რაზეც პასუხი ირინა მილორავასგან მიიღო. დღეს მოქმედი კურსი აგვეღო, ტარიფი ცოტა უფრო მეტი იქნებოდა, ცოტა უფრო ნაკლები და კიდევ უფრო დავაზუსტოთ მათთვის, ვინც არ არის ასე ვთქვათ დეტალებში ჩახედული, როგორც მე მივხვდი კომპანიის წარმომადგენლისთვის, სამხმარებლო ტარიფი 9 თეთრით გაიზარდა. ანუ 45.9 თეთრი იყო და 46.1 იქნება, როგორც თქვენი დათვლიდან ჩანს. ანუ დაახლოებით 9 თეთრით იზრდება თბილისში სამხმარებლო ტარიფი. 2.4 გამოყენება კომისიის მხრიდან არ იქნებოდა სწორი გადაწყვეტილება ერთი მარტივი მიზეზის გამო. ჩვენ ყოველთვის გვაქვს კორექტირების შესაძლებლობა. ჩვენ რო დღეს ავიღოთ 2.4 კურსი და მომავალ თვეს რაიმე განსაკუთრებული მოხდეს, ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ კიდევ ერთხელ ამ დარბაზში დავბრუნდებით და დავიწყებთ საკითხის განხილვას. მით უმეტეს თუ ჩვენ ვამბობთ, რომ კურსით კორექტირებას კომისია აუცილებლად მოახდენს, მაგალითად ასეთი რამ მოხდება ეხლა ელექტროსადგურებთან მიმართებაში, ამიტომ ჯობია რომ გავითვალისწინოთ ის კურსი, რომელიც მინიმუმ წლის ბოლომდე განსაკუთრებულ ყევებს არ გამოიწვევს და კომპანიებს მისცემს შესაძლებლობას, რომ ნორმალურად იფუნქციონიროს. ყაზრასგაზ თბილისის ტარიფის დადგენის შემდეგ ჩვენ ვესაუბრეთ ენერგეტიკოს გია არაბიძეს, რომელმაც მოკლედ განმარტა წინაპირობები ამ ახალი ტარიფის გამოყვანის პროცესში. გია არაბიძემ აღნიშნა, რომ ამ ტარიფის დადგენისას ლომის წვლილი შეიძლება ითქვას, რომ მიუძღვის სოკარტსა და სახელმწიფოს შორის გაფორმებულ ბოლო პერიოდში განახლებულ ხელშეკრულებას, რომლის მიხედვითაც სოკარი საქართველოს სოციალურ გაზს, ეგრეთ წოდებულ სოციალურ გაზს, ნაცვლად 120 დოლარისა 1000 კუბურ მეტრზე აწვდის 105 დოლარად, რამაც შეიძლება ითქვას, რომ იქონია მნიშვნელოვანი გავლენა ახალ ტარიფზე და იმაზე, თუ რატომ არ გაიზარდა უფრო მეტად ბუნებრივი აირის საფასური, ვიდრე ეს 9 თეთრია. მოიმატა ტარიფმა, მაგრამ მოიმატა ძალიან მშვიდად. აი ამ ტარიფის სიმშვიდე თუ მიაქციათ ყურადღება არის ის მემორანდუმი, რომელიც გაფორმდა სოკარსა და საქართველოს მთავრობას შორის. 15 დოლარის მოკლება 1000 კუბურ მეტ გაზის ძალიან დიდი ციფრია და სერიოზული ციფრია. ამანაც და მთელმა რიგმა ღონისძიებებმა რაც გააჟღერეს ეს განაპირობა ის, რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ კარგი ტარიფი თბილისისათვის. ეხლა მეც დავსვი ეს შეკითხვა თქვენ მოისმინეთ, რამდენად მყარი და საიმედოა ეს ტარიფი და რამდენხან შეიძლება გაგრძელდეს ეს სიტუაცია. ორი კომპონენტი აქვს. თუ ფასი, შესაძლებელი ფასი 1000 კუბურ მეტ გაზზე შენარჩუნდება 105 დოლარის ფარგლებში და ჩვენი დოლარი და ლარი ერთმანეთს შორის ითამაშებენ 2 და 4 და 2 და 5 შორის, მაშინ ეს ტარიფი იქნება მყარი. სხვა შემთხვევაში სემექს აუცილებლად დაჭირდება ტარიფების გადახედვა ამ წინ წასვლის და ამ უკან წამოსვლის მიმართულებით. და ამ წუთებში გახდა უკვე ცნობილი სოკარ ჯორჯია გაზის სამომხმარებლო ტარიფი. სემეკმა ერთიანი ტარიფი დაადგინა ყველასთვის სოკარ ჯორჯია გაზის აბონენტებისთვის და ეს DGG-ს ჩათვლით არის 56.94 მიასედი თეთრი. ამ ეტაპზე რთულია ამ წუთებში ვთქვათ, ვისთვის გაიზარდა რეგიონებში ბუნებრივი გაზის ღირებულება და ვისთვის შემცირდა, რადგან სოკარ ჯორჯია გაზმა უკანასკნელი წლების განმავლობაში შეიერთა დაახლოებით 41 განაწილების ლიცენზიანტი კომპანია. შესაბამისად, მათთვის დღეს უკვე ერთიანი ტარიფი მოქმედებს და როგორც გითხარით, ეს იქნება 56.94 მიასედი თეთრი. ბექა
მადლობა დათო ჯალაღონიას ბოლო ინფორმაციისთვის, რომელიც CMX-ში იმყოფება. რამდენიმე წუთში ჩვენი სტუმარი იქნება ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე ქალბატონი მარიამ ვალიშვილი, თუმცა იქამდე კიდევ ერთი თემა საქმის კურსში საკრებულოში თბილისის გენერალური გეგმის განხილვები მიმდინარეობს. წინასწარი შეფასებები უკვე გაკეთდა საკრებულოს უმრავლესობის და უმცირესობის მხრიდან და ჩვენი ჟურნალისტი სალომე მეცხვარიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელიც რამდენიმე წუთის წინ დაბრუნდა საკრებულოდან. სალომე, კონკრეტული შენიშვნები თუ გაჟღერდა უკვე გეგმის მისამართით? ბექა შენიშვნებზე ოდნავ მოგვიანებით, მანამდე კი გეტყვით იმ ძირითად ასპექტებს, რაც გენერალურ გეგმაზე მომუშავე სითი ინსტიტუტმა საკრებულოს წევრებს გააცნო. თბილისის გენერალურ გეგმას რამდენიმე პრიორიტეტი აქვს: კომპაქტურობა, მწვანე ქალაქი და შეკავშირებულობა. გენერალურმა გეგმამ პირველ რიგში ის პრობლემები გამოიკვლია, რაც ქალაქს დღეს აქვს და უპირველეს ყოვლისა მათი აზრით ეს არის უსისტემოდ გაცემული ტერიტორიები, რამაც ქალაქის იერსახის დამახინჯება და ამოგლეჯილად ზოგიერთი უბნების განვითარება გამოიწვია. სითი ინსტიტუტის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ამის საპირისპიროდ ქალაქის მჭიდროდ დასახლებულ უბნებში არსებობს თავისუფალი ტერიტორიები. გეგმაზე მომუშავე ჯგუფს აქვს იდეა, როგორ უნდა მოგვარდეს უსისტემოდ გაცემული ტერიტორიების პრობლემა. გვაქვს სამი ხერხი. ერთი გახლავთ კომპენსაცია, მეორე ეს არ არის ახალი, რომლის ისა ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ესეთი ნაკვეთები, ჩვენი ბიუჯეტი თუ გაუძლებს ამას. მეორე გახლავთ მონაცვლეობა. მონაცვლეობის თვალსაჩინოთაც არ დაგიმალავთ, ქალაქს აღარ აქვს უკვე ტერიტორიები ესე თამამად რომ ჩვენ შევარჩიოთ და მესამე გახლავთ ამ ტერიტორიებზე შეიძლება დაიგეგმოს ისეთი განვითარება სპორტული კომპლექსების, გართობისა და დასვენების ობიექტების, რომელთაც დაინტერესდეს ინვესტორი და სწორედ თუ კი შემოვა ასეთ შემთხვევაში, მაშინ მან უნდა იკისროს და მიიღოს ის ვალდებულება, რომ ეს ტერიტორიები გამოათავისუფლოს ამ ფლობელებისგან. დედაქალაქის გენერალური გეგმა მკაცრად განსაზღვრავს საცხოვრებელი კორპუსების კოეფიციენტსაც. სითი ინსტიტუტში მიაჩნიათ, რომ ასეთ მშენებლობაზე კაორი კოეფიციენტი 2.5-ს არ უნდა აღემატებოდეს, ამასთან უნდა შემცირდეს ცენტრებზე დატვირთვა და უნდა აიკრძალოს მდინარის კალაპოტებში მშენებლობები. რა არის ის კოეფიციენტი, რის ზემოთ გასვლა საერთოდ დამღუპველია როგორც ქალაქისთვის, ისე კონკრეტულად იმ ნაგებობისთვის და რატომ? ამ ანალიზის საფუძველზე ჩვენ მაქსიმალური ის რაც 2.5-ია, ამაზე ზედმეტი საცხოვრების გადაჭარბება არ შეიძლება. ელემენტარულად ჩვენ რო განვიხილოთ ცალკე და ამაზე არაერთხელ გვითქვამს, იმ ნაკვეთზე ის ხალხი რო ჩამოვიდეს, რაღაც კატასტროფა რო იყოს, ხანძარი და ვერ დაეტევა იმ ტერიტორიას. ბუნებრივი არ ექნება ბავშვთა ბაქანი, სპორტი, პარკირების ადგილი და ასე შემდეგ. ამიტომ 2.5 კოეფიციენტი რაც საცხოვრებელზეა მიცემული, ეს არის ზედაზღვარი. მოკლევადი ამ პერსპექტივაში ასევე განიხილება დაბინძურებული მტკვრის გაწმენდა და დიღმის ჭალების ტერიტორიაზე, სადაც მტკვარი ბუნებრივ პირობებშია შენარჩუნებული სარეკრეაციო ზონის მოწყობა. რაც შეეხება ტრანსპორტს, კიდევ ერთხელ აღინიშნა, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა განვითარდეს. ამ მიმართულებით დედაქალაქში ეგრეთ წოდებული ჩქარი ავტობუსების ამოქმედება იგეგმება. რატო გვინდა თბილისის პოლიცენტრული განვითარება? შეჩერდეს და შემსუბუქდეს ცენტრზე სამშენებლო ზეწოლა, განიმეფტოს ტრანსპორტი და გადანაწილდეს ქალაქის სამშენებლო ბალანსი. ერთ-ერთ კორიდორზე თქვენი დახმარებით უნდა აუცილებლად განვახორციელოთ საჯარო ტრანსპორტის მოქმედება. ეს გახლავთ ტრანსპორტი, ჩვენთან ვისაუბრია არაერთხელ, შეიძლება პირველ ეტაპზე ეს იყოს ჩქარი ავტობუსი, დაკიღა ტრამვაი ძალიან ძვირი ღირს, თუმცა იგივე კორიდორი შეიძლება თავისუფლად გამოდგეს ტრამვაისთვის, როცა ქალაქს ფული ექნება. მაგრამ მოქალაქეებმა უნდა დაინახონ, რომ ჩქარი ავტობუსი, რომელიც არ იქნება საცობების მონაწილე, რომელიც შუქნიშნებზე გაივლის პირველი, რომელიც გაივლის და ადგილზე დანიშნულების ადგილზე მივა გაცილების სწრაფად ვიდრე კერძო მანქანის ფლობელი, ყველანი ჩვენ გადავჯდებით საჯარო ტრანსპორტზე. რაც შეეხება შენიშვნებს, დღეს მკვეთრი საკითხები დღის წესრიგში არ დამდგარა, რამდენადაც პირველი განხილვა იყო, გეგმის ეს ვარიანტი საკრებულოს ოპოზიციასაც და უმრავლესობასაც მოსწონს, თუმცა შეკითხვები მაინც არსებობს, მაგალითად, ნაციონალური მოძრაობის წევრებს დაინტერესად რა ხედვები აქვს თბილისის ზღვის განვითარებასთან დაკავშირებით სითი ინსტიტუტის წევრებს, რამდენადაც ამ მიმართულებით მერიამ კიდე სხვა კომპანია დაიქირავა, რის შესახებაც ინფორმაცია არ ჰქონდა გენერალურ გეგმაზე მომუშავე ჯგუფს. დემოკრატიულ მოძრაობას კი ეჭვეპარება, რომ გენერალური გეგმა რეალობაშიც იმავე წარმატებით განხორციელდება, როგორც დოკუმენტშია აღნიშნული.
ჩვენ გვაინტერესებდა თბილისის ზღვის განვითარებასთან დაკავშირებით რა ხედვები აქვს გეგმის ჯგუფს, იმიტომ რომ როდესაც თბილისის მერიამ კოლოსალური თანხები გადაუხადა სითი ინსტიტუტის საქართველოს და დაუკვეთა ეს მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის შედგენა, პარალელურ რეჟიმში მან ნახა სხვა კომპანია, რომელსაც 9 მილიონი ლარი გადაუხადა და დაუკვეთა კონკრეტულად ერთი ტერიტორიული არეალის თბილისის ზღვის გენერალური გეგმის შემუშავება. ასევე გვაინტერესებს მაგალითად იპოდრომის ტერიტორია, რომელიც არის სერიოზული გამტარი ქალაქში და გახლავთ დღეს ბიძინა ივანიშვილის საკუთრება და ჩვენ ეს კითხვა დავუსვით გენერალურ ჯგუფს, თვლიანი ისინი საჭიროთ თუ არა რომ იპოდრომის ტერიტორია იყოს გამოსყიდული. ხალხზე ყველაფერი კარგად, თავარია როგორი ახსნების მექანიზმი იქნება, ანუ გაგრძელდება თუ არა ხელაღები ჩვენი დედაქალაქის ესეთი მე არ ვამბობ. აი გრევა ცალკეული უბნების თუმცა ფორმალურად კი შენდება, მაგრამ გრევა ის ინფრასტრუქტურა, ის ურბანული ქსოვილები, მაგალითად სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორია, ვაკეში, ვერაზე, მაღალსართულიანი ურბანული უხარისხო ნაშენები გაგრძელდება თუ შეწყდება. ჩვენთვის ეს არის მთავარი. მთავარი ის არის, რომ შეიქმნება თუ არა სატრანსპორტო დერეფნები, განვითარდება თუ არა საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ამ პერიოდის განმავლობაში არაერთი რეკომენდაცია უკვე საკრებულოს მხრიდან იყო შესრულებული, მაგალითს მოვიყვან, რომელიც ეხება კაორი კოეფიციენტის შეზღუდვას, ისე რომ ეს პროცესი, ასე ვთქვათ, ჩვენ ძირითადი კომპონენტები დღეს არ მოგვისმენია, თუმცა დღეს ჩვენ ვიხილავთ უკვე საბოლოო ვარიანტს. ვფიქრობ, რომ სექტემბრის შუა რიცხვებისთვის ჩვენ უკვე გვექნება შეჯერებული, გაანალიზებული, გარკვეული მოსაზრებებით წარმოდგენილი საბოლოო დოკუმენტი. დედაქალაქის გენერალური გეგმის განხილვაზე დღეს თბილისის მერიც იმყოფებოდა. პრეზენტაციის დაწყების წინ მან აღნიშნა, რომ გენერალურ გეგმაში საკამათო საკითხები ნამდვილად არსებობს, თუმცა რას გულისხმობდა დავით ნარმანია, მას არ დაუკონკრეტებია. საკრებულოში გენერალური გეგმის განხილვა მიმდინარეობს, სახალხო განხილვები კი უკვე ხვალიდან დაიწყება. მადლობა სალომე მეცხარიშვილს ინფორმაციისთვის. განვაგრძობ საქმის კურსს. საქართველოსთან ექსპორტის ტენდენცია მზარდია. ახლახანს გამოქვეყნდა 2017 წლის იანვარ-ივნისის საქართველოს საგარეო ვაჭრობის ექსპრეს მონაცემები, საიდანაც ჩანს, რომ საგარეო სავაჭრო ბრუნვა წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 13.1%-ით მეტია. აქედან ექსპორტი 1.259 მილიონი დოლარი იყო, ხოლო იმპორტი 3.580 მილიონი დოლარი. როგორია საგარეო ვაჭრობის ტენდენციები ევროკავშირის ქვეყნებში და შეიცვალა თუ არა მდგომარეობა მას შემდეგ, რაც DCFTA-ის შეთანხმება ძალაში შევიდა. ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის ეფექტზე ჩვენი ჟურნალისტი ელენა გოგბერაშვილი მოგვიყვება. ელენა, შუადღე მშვიდობის. გისმენთ. ბექა, ევროპასთან DCFTA-ის შეთანხმება უფრო გრძელვადიან ეფექტზეა გათვლილი, თუმცა იმისათვის, რომ ზოგადი წარმოდგენა შეგვექმნას, როგორი ტენდენციაა ევროკავშირის 28 ქვეყანაში საქართველოსთან ექსპორტის თვალსაზრისით, ამისათვის სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებს გადავხედოთ. გრაფიკაზე ჩანს, რომ ევროკავშირში საქართველოსთან ექსპორტის კუთხით ზრდა გქონდა როგორც 2014, ისე 2015 წლებში. როგორც ცნობილია, DCFTA-ის შეთანხმება ძალაში 2014 წლის სექტემბერში შევიდა. 2014 წლის ბოლოსთვის ევროკავშირში ექსპორტმა 624 მილიონ 201.000 დოლარი შეადგინა, რაც 2%-იანი მატებაა 2013 წელთან შედარებით. ევროკავშირში ექსპორტის კუთხით ზრდა გქონდა 2015 წელსაც. ჯამში 2015 წელს საქართველოსთან ევროკავშირის 28 ქვეყანაში 645 მილიონ 214.000 დოლარის ექსპორტი განხორციელდა, რაც 4%-იანი ზრდაა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. რაც შეეხება 2016 წელს, როცა საქართველოს ექსპორტი ჯამურად 4%-ით შემცირდა, კლების ტენდენცია იყო ევროკავშირში ექსპორტის მიმართულებითაც. კერძოდ, ექსპორტმა გასულ წელს 571 მილიონ 44.000 დოლარი შეადგინა, რაც 12%-ით ნაკლებია 2015 წლის დონესთან შედარებით. რაც შეეხება მიმდინარე წელს 5 თვის მონაცემებით, საქართველოსთან ევროკავშირში უკვე განხორციელდა 260 მილიონ 33.000 დოლარის ღირებულების საქონლის ექსპორტი, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 40.7%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ელენა, გაგაწყვეტინებ 2017 წლის პირველი ნახევრის ტრენდი აშკარად პოზიტიურია, საინტერესოა ვნახოთ საექსპორტო პროდუქციის სტრუქტურაც. ბექა, საერთო სურათს რომ შევხედოთ, სასაქონლო ჯგუფებიდან ევროკავშირის ქვეყნებში საქართველოსთან 2010 წლიდან მოყოლებული ძირითადად მადნები და სპილენძის კონცენტრატები, თხილი და კაკალი, ნედლი ნავთობი და სასუქები გადის. ეს მაჩვენებლები არ შეცვლილა მიმდინარე წელსაც. პირველი 5 თვის მონაცემებით ევროკავშირში ექსპორტირებული სასაქონლო ჯგუფების ჩამონათვალში პირველ ადგილზე კვლავ მადნები და სპილენძის კონცენტრატებია. მას მოჰყვება სასუქები, ნედლი ნავთობი, თხილი და
საკალი. ეკონომიკის სამინისტროს საგარეო ვაჭრობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ევროკავშირთან DCFTA-ის შეთანხმების შემდგომ მიღებულ ეფექტს წარმატებულად აფასებს. მარიკა გაბუნია შესაბამის სტატისტიკას იშველებს და ამბობს, რომ ეს მაჩვენებელი წელს გაცილებით დიდი იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ წელს საექსპორტო პროდუქციის ნუსხას ახალი საქონელი დაემატა. ზუსტად ამას ვერავინ ვერ დიოლა და ამის გაკეთება. Განსაკუთრებით აი 2017 წელს 5 თვის მონაცემებით ევროკავშირთან ვაჭრობაში 41%-იანი ზრდა გვაქვს ექსპორტის, რაც ძალიან სასიხარულოა. განსაკუთრებით ეს ექსპორტის დიდი ტემპებით ზრდის პროცესი უკვე შეიმჩნევა 2016 წლის სექტემბრიდან მოყოლებული ყოველთვიურად ჩვენი ვაჭრობა იზრდება ევროკავშირთან. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ გვაქვს ახალი პროდუქცია უკვე ევროკავშირის ბაზარზე, მაგალითად წელს პირველად გავიდა უკვე გადამუშავებული სახით ხილი, ანუ ხილის ჯემები გავიდა. მიუხედავად იმისა, რომ ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებით საქართველოს ევროკავშირის 500 მილიონიანი ბაზარი გაეხსნა, ჯერ კიდევ რჩება პრობლემები, რის გამოც ქართველი მწარმოებლები ამ შესაძლებლობით სრულად ვერ სარგებლობენ. გვაქვს ერთგვაროვანი პროდუქციის დიდი მოცულობის წარმოების პრობლემა. ეს შეიძლება გახდეს მიწების კონსოლიდაციის გზით, ძალიან კაი მიმართულებაა კოოპერატივების შექმნა და ასევე უნდა მოხდეს სოფლის მეურნეობის ინტენსიური განვითარება, რაც გულისხმობს პროდუქციისა და მოსავლიანობის ზრდას. რამოდენიმე გადამამუშავებელ საწარმოს საქართველოში აქვს წყვეტა წარმოებაში, იმიტომ რომ არ არის შესაბამისი ოდენობის პროდუქციის მიწოდება. და ფერმერები არ არიან ჯერჯერობით მზად ეგრეთ წოდებული ფიუჩერსული გარიგებებისთვის, განათლება და სწორი ინფორმაციის მიწოდება ფერმერებისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ გარანტირებულად გაყიდონ მერე ეს ოდენობები საწარმოებს. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ევროკავშირის ქვეყნების წილი მთლიან ექსპორტში ჯერ კიდევ ჩამორჩება DST-ს ქვეყნებს 2017 წლის იანვარ-მაისის მონაცემებით მთლიან ექსპორტში ევროკავშირის ქვეყნების წილი 25.9% შეადგენს, მაშინ როცა DST-ს ქვეყნების წილი მთლიან ექსპორტში 38.2%-ია. ბექა. მადლობა ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში და საუბარს უკვე DCFTA-ის საინფორმაციო ცენტრის პროექტის ხელმძღვანელთან გიორგი ვეკუასთან ერთად განვაგრძობთ, რომელიც ხდება ფერმერებს და ზუსტად იცნობს მათ მოთხოვნებსა და საჭიროებებს. შუადღემ შვიდობის ბატონო გიორგი, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში რომ გითხრათ ზოგადად საჭიროებს შეხვედრების პერიოდში, რომელიც უკვე გრძელდება რამდენიმე თვეა, საკმაოდ ბევრი შეხვედრა გაიმართა. ძირითადი თქო პრობლემები, რომელიც თქვენ გესახებათ, რომ არის გადასაჭრელი ექსპორტის გაზრდის კუთხით, თქო რამდენიმე დასახელდა, მათ შორის აქ იყო ერთგვაროვანი პროდუქციის სიმცირე და მარამასშტაბურობა, იგივე ინფორმაციის ნაკლებობა, თუნდაც განათლება, რა არის ყველაზე მთავარი, რადგან უნდა ვიმუშაოთ დღეს. მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით მაყურებლებს. ვფიქრობ, რომ პრობლემა არის უფრო კომპლექსური, არ შეიძლება დაყოფა ცალკეულ ელემენტებად, ეს არის ერთობლიობა მრავალი სხვადასხვა საკითხის. ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, რაც პროექტი შეეჯახა და საწყისში იყო, რომ არის ინფორმაციის ნაკლებობა. კერძოდ მოსახლეობას, განსაკუთრებით ფერმერებს არ აქვთ ინფორმაცია თუ რა არის ზოგადად DCFTA, მას სმენია DCFTA-ის შესახებ, მათიც აქვთ ინფორმაცია DCFTA-ის შესახებ, თუმცა მათთვის კონკრეტულად რა შედეგი შეიძლება გამოიღოს, რა დადებითი ან უარყოფითი ეფექტი შეიძლება ქონდეს მათ წარმოებაზე, კონკრეტულად ეს საკითხი არ არის. შესაბამისად, როდესაც პროექტი დაიწყო, მინდა შესავალი გავაკეთო, პროექტი ზოგადად თავენ ჩაისხა პარიზის სავაჭრო სამრეწველო პალატასთან მქონდა ტვინინგის დამეგობრების პროექტი და იქ ჩამოყალიბდა DCFTA-ის საინფორმაციო ცენტრი, როგორც ერთი ფანჯრის პრინციპზე დაფუძნებული საინფორმაციო ცენტრის კონცეფტი. შემდგომ უკვე საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატას ჰქონდა პროექტი ღია დიალოგი, სადაც ჩვენ იმყოფებოდით უკვე ყველა რეგიონში, შევხვდით მეწარმეებს და უშუალოდ მეწარმეებიდან წამოვიდა ის პრობლემები, რომელმაც შემდგომ უკვე პროექტი ჩამოაყალიბა. ერთ-ერთ პირველ შეხვედრაზე ზუსტად მე ვფიქრობ, იყო მიდგომის პრობლემა იყო, რასაც მე პირადად შევეჯახე. იმიტომ რომ გავაკეთე პრეზენტაცია DCFTA-ის შესახებ და ვიყავი ძალიან აკადემიური, ტექნიკური ტერმინებით გაჯერებული პრეზენტაცია და შემდგომ უკვე საუბრისას გამოირკვა, რომ ბოლომდე მე ვერ ავხსენი ზუსტად რა იყო DCFTA, გასაგებიან არ იყო, ზუსტად ეს არის პრობლემა მიდგომასა და მეწარმეებს შორის. ხშირ შემთხვევაში მეწარმის ენაზე უნდა ვისაუბროთ, ჩვენ მას უნდა ავხსნათ მისთვის რა არის სარგებელი. მეორე, მესამე, მეოთხე შეხვედრებს ეს გავამარტივეთ უკვე ტერმინოლოგია მეც უკვე ხალხს უკვე შევიხსენი, პეჯეკ მოიხსენი და უშუალო ურთიერთობაზე გადავიდე, ძალიან ბევრი კითხვა წამოვიდა, ძალიან საინტერესო კითხვა და პირველი ფიქრო მე
რაც ვფიქრობ რაც უნდა მივაწოდოთ უშუალოდ ფერმერებს არის რა არის მათთვის სარგებელი ხო? იმიტომ რომ ხშირად DCFTA-ზე ვსაუბრობთ როგორც ევროკავშირის სტანდარტი, რაღაც შორეულად მათთან კავშირში დიდად არ არის. მაგრამ როდესაც მას ეს შენთვის სასარგებლო არის, ეს არ არის უბრალოდ სტანდარტი, რომელიც ევროკავშირისთვის არის, არამედ ეს არის ზოგადად შენი წარმოების ხარისხის გაუმჯობესება. ეს გიხსნის უკვე გარებს არა მარტო ევროკავშირში, არამედ სხვა ბაზრებისთვის. მიდგომაც ამ შემთხვევაში თქვა უნდა იყოს ალბათ მეწარმეების მიმართ ინდივიდუალური. ყველას თავისი ასე ვთქვათ პროდუქცია აქვს, ყველას თავისი გასაღების ბაზარი აქვს და მათთვისაც უნდა იყოს რაღაც სიახლე, რომ იგივე დამატებული ღირებულება, რადგან საუბრობთ ევროპაში თქვა უფრო შეიძლება კარგად შეფუთო და უფრო ძვირად გაყიდო პროდუქტი, რომელიც ბევრი არ გაქვს, მაგრამ მიიღო მაღალი შემოსავალი. ანუ ამ თემებზე თუ არის საუბარი და ეს ინფორმაცია თუ მიდის დღეს რეალურად მეწარმეებმა. თავიდან როგორც კი დავიწყეთ პროექტი, რა თქმა უნდა, შევხვდით ყველას, ვინც აღნიშნულ საკითხში იყო ჩართული, ეს იყო როგორც სახელმწიფო, საჯარო სტრუქტურები, ასევე არასამთავრობო სექტორი. მინდა ვთქვა, რომ იგივე სახელმწიფო საკმაოდ ბევრს აკეთებს, ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი არის, იგივე დონორი ორგანიზაციების მიერ ხორციელდება არაერთი საინტერესო პროექტი, თუმცა სამწუხაროდ მაინც საკმაოდ დაბალი ცნობადობა არის. თუმცა, როდესაც უკვე ჩვენი ექსპერტები რეგიონებშიც კი ინდივიდუალური მიდგომა უნდა, როდესაც რეგიონებში ხდებიან მეწარმეებს, თავდაპირველად არის ზუსტად ეს ასე ვთქვათ, ინფორმაციის სწორად მიწოდების პროცესი. როდესაც მას აუხსნიან და საკმაოდ 20 წუთი ნახევარი საათი სჭირდება თუ რა არის ევროკავშირი, რა არის ბაზარი და ეს ტექნიკური ტერმინები რას გულისხმობენ, ხშირ შემთხვევაში აღმოჩნდება, რომ მე ამას ვაკმაყოფილებ ამ მოთხოვნას, უბრალოდ არ ვიცოდი, რომ ესე ერქვა. იყო აღნიშნული პრობლემა. ანუ ეს ინფორმაციის ნაკლებობა ნაწილობრივ არის მიზეზი იმისა, რომ ექსპორტი თქვაც არის მზარდი, პოზიტიური ტენდენცია არის, მაგრამ როგორც ელენემას თქვა 25.9%-ია მთელი მოცულობის. ანუ ერთ-ერთი შემადგენელი პრობლემური კომპონენტი არის. ძირითადი კომპონენტი არის დამორტყოლებელი, ასე ვთქვათ, ფერმერებისთვის და მეწარმეებისთვის. მეწარმეებიც ერთ-ერთ მაგალითად საინტერესო გამოიკვეთა იმერეთის რეგიონში, როდესაც მწვანილის წარმოებლებს არ ქონდათ ერთად რაოდენობა, რომ გაეტანათ ევროკავშირის გარკვეული მოთხოვნები რაოდენობასთან დაკავშირებით. და არ იყო კოორდინაცია მეწარმეებს შორის, ინდივიდუალური მეწარმეები ცდილობენ, თუმცა ძალიან უჭირთ. თუმცა შემდგომ უკვე შემოვახდინეთ კონსოლიდირება ასოციაციაში და უკვე როგორც ასოციაციას უტარებთ ტრენინგებს აღნიშნული პროექტიდან გამომდინარეც და უკვე ისინი კონსოლიდირებულები სწორად აყალიბებენ იმ პრობლემებს, რასაც აქვთ. იმიტომ რომ შეხვედრების დროს ყველა მეწარმეს გააჩნია ინდივიდუალური პრობლემა და სათითაო თუ ჩვენ მივხვდებით ამ ძალიან შორტს აგვიყვანს. ამიტომ უნდა გამოიკვეთოს ვფიქრობ ძირითადი პრობლემები. აქვე საინტერესოა რომ სექტორების მიხედვითაც კი მივყვეთ. ერთგვაროვანი პროდუქტების შეიკრიბნა და წარმოიცახოს ერთიანი ძირითადი პრობლემა, რაც გააჩნია მცირედი პრობლემები, რა თქმა უნდა დარჩება და შემდგომ უკვე სექტორების მიხედვით პრობლემის გადაწყვეტა. ბაზარი არის, თავარი იყოს პროდუქცია, რომელსაც მივაწვდით ამ ბაზარს. აი პროდუქციასაც ასეთ შეეხება ჩვენ ხშირად ვცდილობთ რომ ავხსნათ რომ ეს არ არის რაღაცა ისეთი სტანდარტი. გიორგი უნდა დავასრულოთ. რომ ეს არ არის სტანდარტი, მხოლოდ ევროკავშირის არის წარმოების სტანდარტი, რაც კარგია არა მარტო ექსპორტისთვის, არამედ შიდა მოხმარებისთვის, იმიტომ რომ კონკურენციის. დიდი მადლობა. გიორგი ვეკუა იყო საქმის კურსის სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით და სტუმრებით, ასე რომ დაგველოდეთ დროებით. განაგზავნოთ პირდაპირ ეთერში მუშაობას და ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე მარიამ ვალიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღე მშვიდობის ქალბატონო მარიამ, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში რაც ყველაზე მეტად დაინტერესებს ჩვენს მაყურებელს და მომხმარებლებს, რეალურად მომხმარებელს მოუწევს თუ არა მეტის ან უფრო ნაკლების გადახდა გაზის ტარიფში მემორანდუმს რა ბედი ეწევა, რომელიც არსებობს საქართველოს მთავრობასა და გამონაწილეებელ კომპანიებს შორის. დიდი მადლობა მოწვევისთვის და შესაძლებლობისთვის, რომ ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მეტად განმარტოთ ამ შემთხვევაში სამინისტროს მხრიდან ის გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული იყო მარეგულირებელი კომისიის მიერ დღეს. როგორც თქვენთვის ცნობილი არის, ასე ვთქვათ, სამ სალიცენზიო არეალში დადგინდა ახალი სამომხმარებლო ტარიფი, მოსახლეობის ტარიფი, საცალო ტარიფი, ასე ვთქვათ. თბილისის შემთხვევაში პრაქტიკულად ზრდა არ დადგინდა. რაც შეეხება რეგიონებს, იქ დაახლოებით 5 თეთრიანი ზრდა არის, იქიდან გამომდინარე, რაც საშუალო ტარიფი დღემდე არსებობდა და ახალი ტარიფთან შედარებით თვალსაზრისით არის დაახლოებით 5 თეთრიანი ზრდა. მინდა ვთქვა, რომ ჩვენ არაერთხელ დაგვიანონსებია და ადრეც გქონდა საუბარი და გაჟღერებული ყოფილა პოზიცია რეგულირებაში, მოსახლეობის სექტორის რეგულირებაში დაბრუნებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მთავრობამ კიდევ ერთხელ მიიღო გადაწყვეტილება, რომ გაგრძელდეს გრძელვადიან პერსპექტივაში სუბსიდია მიწოდებული გაზის ფასის სახით და შესაბამისად სუბსიდირებული გაზის მიწოდების
ასე ვთქვათ, არეალი არის სწორედ ყველა მომხმარებელი, საყოფაცხოვრება მომხმარებელი, თითეული ოჯახი და ამიტომ სრულად რეგულირებული ტარიფი ჩვენ ვფიქრობთ, რომ არის სწორედ ის გადაწყვეტილება, რომელიც უნდა გავრცელდეს უკლები ყველა მომხმარებელზე და ეს იქნება იმ დოზით და ის ტარიფი, რომელიც დღეს დაადგინა მარეგულირებელმა კომისიამ. რაც შეეხება მემორანდუმს, მემორანდუმი ეს იყო დროებითი ღონისძიება ტარიფების გადახედვის გარეშე, ასე ვთქვათ, სახელშეკრულებო ურთიერთობებით სუბსიდიის განხორციელებისა და როგორც კი ძალაში შესვლის, ასე ვთქვათ, თარიღი ჩვენ ჩავხედავთ გადაწყვეტილებას და იქიდან გამომდინარე სინქრონულად, როგორც დერეგულირების ბრძანების ამ ნაწილში გაუქმების საკითხი, ასევე მემორანდუმების მოქმედების საკითხი აი ამ ნაწილში უკვე ახალი დადგენილი ტარიფის რეალობაში იქნება უკვე ძალაში შესული იმ დღიდან, როცა ეს ახალი ტარიფები დაადგინა მარეგულირებელმა კომისიამ. ქალბატონ მარიამ, ანუ კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ თბილისის მოსახლეობის ყაზტრანსგაზის ტარიფს რაც შეეხება 46.15 მიასედი, რომელიც დაადგინა სემეკმა ზრული ტარიფი, რომელიც არის ამდენს გადაიხდის მომხმარებელი თქო აგვისტოდან 1 კუბურ მეტრ მომხმარებულ ბუნებრივ აირში, ხო? დიახ, ეს არის თბილისის სალიცენზიო არეალი, ყაზტრანსგაზის სალიცენზიო არეალში მოსახლეობა გადაიხდის 46.15 მიასედ თეთრს. იცით რომ 45 თეთრ ნახევარი იყო აქამდე, ანუ ფაქტობრივად ზრდა მხოლოდ ნახევარი თეთრი შეადგინა, რაც 1%-ზე ნაკლებია პრინციპში. რამდენად სამართლიანი ტარიფი მივიღეთ მომხმარებლებისთვის თქვენი შეფასება მაინტერესებს ქალბატონ მარიამ. მე მინდა ვთქვა, რომ სამართლიანობა გამომდინარეობს იქიდან თუ რა ხარჯებთან არის დაკავშირებული ტარიფი. ამ შემთხვევაში განაწილების ტარიფი იცით რომ ძალიან დამოკიდებული არის იმ ინვესტიციებზე, რომელიც ხორციელდება სალიცენზიო არეალში. სწორედ აქედან გამომდინარე, ხა თუ ანალიზს გავაკეთებთ, თბილისში იქიდან გამომდინარე, რომ დიდი საინვესტიციო, ასე ვთქვათ, პორტფელი კომპანიას არ ქონია და ინვესტიციები ძირითადად გაზიფიკაციის სახით დაახლოებით 9 მილიარდი ლარის ოდენობით რეგიონების გაზიფიკაციის ფორმატში ასე ვთქვათ ხორციელდებოდა წლების განმავლობაში, სწორედ აი ეს განსხვავება განაწილების ნაწილში არის სწორედ ის განსხვავება, რამაც გამოიწვია ინვესტიციებმა განხორციელებულმა ამ წლების განმავლობაში. მიწოდების ფასს რაც შეეხება, რომელიც უნივერსალური არის ამ შემთხვევაში და სახელმწიფო აგრძელებს სუბსიდირებას სოციალური გაზის მიწოდების ფასის ნაწილში, ესეც არის უნიფიცირებული, ყველა მომხმარებელი ერთ და იგივე დოზით მიიღებს სოციალური გაზის სუბსიდიის, ასე ვთქვათ, იმ ხარისხით, როგორც ეს ასე ვთქვათ, დადგენილი არის და ეს სუბსიდია ბუნებრივი არის გრძელდება შემცირებული მიწოდების ფასის სახით. ქალბატონ მარიამ, კომპანიებისთვის ამდენად მისაღებია ეს გადაწყვეტილება, სამომავლოდ თქო მათი საინვესტიციო საქმიანობისთვის რაიმე შემაფერხებელი წინაპირობა ხომ არ არსებობს? იცით მეთოდოლოგია ჩვენ გვაქვს საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯი არის ის რომ მეთოდოლოგია რომელიც დღეს სექტორში მუშაობს რეგულირებული ტარიფების დადგენის კუთხით არის ძალიან ასე ვთქვათ თანამედროვე ევროპული სტანდარტების შესაბამისობაში ეს მეთოდოლოგია შეცვლილი იყო ასე ვთქვათ წინა პერიოდში იქიდან გამომდინარე რომ ახალი ტარიფების კორექტირების რაუნდისთვის მარეგულირებელმა ძალიან ბევრი იმუშავა იმისთვის რომ ეს ახალი მეთოდოლოგია ყოფილიყო მიღებული რომელიც დაფუძნებული არის მიზანშეწონილობილ ხარჯებზე და დარწმუნებული ვარ მე არ ყოფილვარ სემეკის ხდომებზე, მაგრამ იქ ძალიან დეტალურად იქნებოდა საუბარი ყველა იმ კომპონენტზე, ყველა იმ ხარჯზე, რომელმაც საბოლოო ჯამში ასახვა პოვა ტარიფში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ასე ვთქვათ პოლიტიკის, სუბსიდიის პოლიტიკის ნაწილში ვინარჩუნებთ სუბსიდირებულ გაზის ფასებს მიწოდების ნაწილში, ხოლო ინვესტიციები, რომელიც განხორციელებული იქნა, ეს ადრითუგვიან ადეკვატურად უნდა ასახულიყო ტარიფში და ეს მოხდა დღეს. დიდი მადლობა მარიამ ვალიშვილი ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მადლობა ქალბატონ მარიამს მოწოდებული ინფორმაციისთვის და Fitch Ratings-მა სამედიცინო კორპორაცია EVEX პირველადი რეიტინგი მიანიჭა საქართველოს ჯანდაცვის ბაზარზე ლიდერი კომპანიის გრძელვადიანი რეიტინგი B+ დონით განისაზღვრა პროგნოზით პოზიტიური, რაც ასახავს Fitch-ის მოლოდინს, რომ კომპანია კრედიტუნარიანობის მაჩვენებლებს გაუმჯობესებს და მომდევნო 18 თვეში შესაძლებას გახდის EVEX-ის რეიტინგი ქვეყნის სუვერენულ რეიტინგს BB- გაუტოლდეს, რაც ნიშნავს ეს კომპანიისთვის და რა კონკრეტული გეგმები აქვს EVEX ინვესტიციების კუთხით ამას თავად საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის გენერალური დირექტორი ნიკოლოზ გამყრელიძე გვეტყვის. შუადღე მშვიდობის ბატონო ნიკოლოზ, მადლობა თქვენი დროისათვის. პირველ რიგში Fitch-ის რეიტინგთან დაკავშირებით რას ნიშნავს ეს კომპანიისთვის და საომალო გეგმები უკვე რა არის EVEX-ის? მოგესალმებით, მივესალმებ მაყურებელს, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. სამედიცინო კორპორაცია EVEX-მა პირველად აიღო საერთაშორისო საერთინგო კომპანიის რეიტინგი. ეს არის ასე ვთქვათ ერთი ნაბიჯით ნაკლები ქვეყნის სუვერენულ რეიტინგზე, რახან პირველად მოგვენიჭა და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ძალიან სწრაფად შევძლებთ უკვე ქვეყნის სუვერენულ რეიტინგთან გათანაბრებას, რაც არის BB
მინუსი. რას ნიშნავს ეს ჩვენი კომპანიისთვის? ჩვენ კომპანიისთვის ნიშნავს უფრო მეტად ხელმისაწვდომ საკრედიტო რესურსს, უფრო მეტად ხელმისაწვდომ იაფიან საკრედიტო რესურსს, რისი დემონსტრირებაც გუშინ ჩვენმა კომპანიამ მოახდინა 90 მილიონლარიანი ობლიგაციის გამოშვების სახით. დიახ, 90 მილიონის ღირებულების ობლიგაციები, 5 წლიანი ვადიანობის ობლიგაციები გამოუშვა კომპანია EVEX-მა. საინვესტიციო საქმიანობა კომპანია EVEX-ის ბოლო პერიოდში რომ შეაფასოთ და საომოლო გეგმები რა არის, ვიცით რომ თქვა BB- რეიტინგს უნდა გაუტოლდეს, რომელზეც სამუშაო საკმაოა. ჩვენ თითქმის დარწმუნებული ვართ, რომ ძალიან მალე შევძლებთ სუვერენული რეიტინგის მოპოვებას. გუშინ პირველად საქართველოში საქართველოს კორპორატიულ ბაზარზე მოხდა უმსხვილესი ტრანზაქცია, უმსხვილესი ობლიგაციის განთავსების ტრანზაქცია. ეს არის 5 წლიანი ლარში დენომინირებული 90 მილიონი ლარის ობლიგაცია, რომელიც აქამდე ამ ზომის ტრანზაქცია ქართულ ბაზარზე ლოკალურ ვალუტაში არ მომხდარა. ეს თანხა მთლიანად მოხმარდება ჩვენ საინვესტიციო პროექტებს, ანუ ეს იქნება დამატებითი სამუშაო ადგილები, დამატებითი ინვესტიცია ქვეყანაში, დაინტერესება საკმაოდ დიდი იყო, რითიც ძალიან მოხარულები ვართ ჩვენ, შესაბამისად საპროცენტო განაკვეთიც ძალიან მისაღები აღმოჩნდა ჩვენთვის. ჩვენ საინვესტიციო პროექტები საკმაოდ დიდი არის, ახლა წელს 2-300 საწოლიან ჰოსპიტალს ხსნით თბილისში, ასევე გარდა ამისა იცით, რომ პირველად ჯანდაცვის პოლიკლინიკების ქსელს საინვესტიციო კორპორაცია EVEX-ი საკმაოდ აფართოებს და კიდევ არის მრავალი სხვა პროექტი, რომელსაც ძალიან მალე გავაცნობთ საზოგადოებას. დიახ. ბატონო ნიკა, თურქეთს ერთ წამყვან კლინიკასთან დაიწყეთ თანამშრომლობა, რამდენიმე ხნით ნაჩიბადენთან თუ არ ვწდები, ეს თანამშრომლობა როგორ მიმდინარეობს და ხომ არ გეგმავთ კიდე რომელიმე წამყვან კლინიკასთან მსოფლიოსი EVEX-ი თანამშრომლობას და ასე ვთქვათ გამოცდილების გაზიარებას, ტექნოლოგიების დანერგვას? აჩიბადენთან თანამშრომლობა საკმაოდ კარგად მიდის, მათგან საკმაოდ ბევრს სწავლობთ ეხლაც მიმდინარეობს ჩვენი რამოდენიმე სამედიცინო კადრის გადამზადება ამ კლინიკებში და ძირითადი თანამშრომლობის ჩვენი ასე ვთქვათ მონახაზი არის უფრო მეტი ასე ვთქვათ განათლების მიღება თურქეთის წამყვანი ქსელისგან, იმიტომ რომ ნამდვილად აჩიბადენის ქსელი თურქეთში წამყვანი ქსელი არის და შესაბამისად შედეგი აქედან რაც გვინდა მივიღოთ, ძალიან მალე გვინდა რომ ჩვენი სერვისები გაუთანაბროთ თურქულ პრივატული ჰოსპიტალების სერვისებს ხარისხობრივად, რაც იმის შესაძლებლობას მოგცემს, რომ ნაკლები და ნაკლები ადამიანი გავიდეს საქართველოსდან სამკურნალოდ და ეს ხალხი დარჩეს და საქართველოში მივაწოდოთ ადეკვატური სერვისი ამ კუთხით. დიდი მადლობა, რომელიც დღეს სამწუხაროდ ზოგიერთ სერვისი არ მიეწოდება. დიახ, დიდი მადლობა ბატონო ნიკა, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის წარმატებები EVEX. ნიკა გამყრელი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში და გადაცემის ბოლოს ჩაის რეაბილიტაციის პროგრამაზე უნდა ვისაუბროთ, რომლის მიხედვით 2016-2017 წლებში 17 პროექტი ხორციელდება, ხოლო სარეაბილიტაციო ფართობი კი 516 ჰექტარს მოიცავს. აქვს თუ არა კერძო სექტორს პროგრამის მიმდინარეობასთან დაკავშირებით შენიშვნები და რეკომენდაციები, ამას უკვე თენგის სვანაძე საქართველოს ჩაის ასოციაციის ხელმძღვანელი გვეტყვის. შუადღე მშვიდობის ბატონ თენგის. მადლობა ჩვენს გადაცემაში მობრძანებისათვის. როგორ მიმდინარეობს ზოგადად პროექტი, რაიმე შენიშვნები ხომ არ გაქვთ, ან სამუშაო პროცესი თუ იყო ამ შენიშვნებთან დაკავშირებით ბოლო პერიოდში? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, რომელიც ჩვენი დაკვირვებით იზრდება და ეს კარგია. რაც შეეხება ჩაის რეაბილიტაციის, ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის სახელმწიფო პროგრამას. ეს პროგრამა, როგორც მოგეხსენებათ, 2016 წლის დასაწყისში ამოქმედდა, გამოიცა მთავრობის დადგენილება და კარგი არის ის, რომ 2002 წლიდან სახელმწიფო ჩაის პლანტაციის, ჩაის მეჩევების დარგისკენ ასე რომ ვთქვათ, უხეშად არ გაუხედია და პირველი პრეცედენტი იყო ეს, რომელიც დაიწყო 2016 წელს. ჩვენ არ ქონდა იმის ილუზია, რომ ამ პროგრამით გათვალისწინებული ყველა სამუშაო ისე შესრულდებოდა, როგორც გაწერილია დადგენილებაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი წყვეტა იყო სახელმწიფოს დახმარების მხრივ მეჩევების დარგისადმი და ასეც მოხდა. ამ პროგრამით 2016 წელს უნდა დახარჯულიყო 3,5 მილიონი ლარი და იმის გამო, რომ თვითონ პროგრამის ამოქმედება რაღაც მიზეზების გამო, სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზების გამო დაგვიანდა, გადაიდო, ჩაისკრეფის სეზონი გავიდა. პროგრამა ამოქმედდა, მაგრამ ნაწილობრივ. ამ თავარ შემფეხებელი ფაქტორი რა იყო? ის სუბიექტური და ობიექტური მიზეზები, რამაც დააგვიანა ეს პროგრამის ამოქმედება?
ჩვენი საზრით უპირველეს ყოვლისა ის რომ ჩაის დარგისკენ ასე ვთქვათ მეჩაიეები ძალიან ნელა მობრუნდნენ არ დაიჯერეს ის რომ შეიძლებოდა ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის ეს პროგრამა ესე ამოქმედებულიყო და ჩვენი დაკვირვებით ჩვენი ასოციაცია ჩართული იყო როგორც დადგენილების მომზადების პროცესში ისე დადგენილების მიმდინარეობისას ვაკვირდებოდით მოვლენებს და ჩვენს პარტნიორებთან ანალიზის შედეგად დაახლოებით ორი საკითხი გამოიკვეთა, რომელიც ჩვენი საზრით ხელს უშლის პროგრამის სრულად ამოქმედებას. პირველი ეს არის პროგრამაში მუხლი, რომელიც და ამაზე ძალიან ვრცელი საუბრები გვაქვს ხოლმე სოფლის მეურნეობის სამინისტროს შესაბამის სპეციალისტებთან და ნაწილობრივ ისინიც გვეთანხმებიან. რა მოხდა? ანუ პროგრამაში ჩადებულია რეაბილიტაციის პროგრამაში მუხლი, რომლითაც მეწარმე სუბიექტს, ანუ ბენეფიციარს, რომელმაც უნდა განახორციელოს ეს პროექტი, გარდა იმისა, რომ თანადაფინანსება უნდა კონდეს, ჩადებულია 3 წლის, ანუ პროგრამის დაწყებიდან 3 წლის შემდეგ მეწარმე სუბიექტმა უნდა მოაწყოს, ააშენოს მიკროფაბრიკა, გადამამუშავებელი ფაბრიკა. ეს ჩვენი საზრით ძალიან დიდი ტვირთია, რომლის აწევა თითქმის არავის არ შეუძლია და ჩვენ ფიქრობთ, რომ და არა მარტო მე, ბენეფიციარები, ვისაც მე ვესაუბრე, ფიქრობენ, რომ ამ მუხლის აწევა ეშინიათ, ამდენად ამ პროგრამაში ესე თამამად ვერ მოდიან. ბატონ თაგის, მთავარია ამ შემთხვევაში არის, რომ მიმზიდველობა სექტორის გაიზარდოს, უფრო მეტმა ადამიანმა, ასე ვთქვათ, დაიჯეროს ან იგრძნოს, რომ რეალურად სექტორს აქვს მომავალი, შემდეგ იქნება ინვესტიციებიც, ფული ჩაიდება და თქო პროგრამიდანაც უკეთეს შედეგს მივიღებთ. აი ეს მიმზიდველობა როგორ უნდა გაიზარდოს, თქვენი ასოციაცია თუ მუშაობს ამ მიმართულებით და არის თუ არა უკვე რაიმე დადებითი ძვრები? მე ჩვენი ბუნები და საერთოდ ასოციაცია თავიდან ასე იყო შექმნილი, რომ ჩვენ მაინცა და მაინც სახელმწიფო სუბსიდირებაზე ორიენტირებული არ ვართ. დარგი თუ არის რენტაბელური, მან თავისთავად უნდა აწარმოოს პროდუქცია, გაყიდოს და მოგებაზე ორიენტირებული უნდა იყოს, მაგრამ ეხლა ესეთ სიტუაციაშია დარგი რაღაც მიზეზების გამო, რომ აი პირველი ბიძგის გარეშე ძალიან გაუჭირდება ამის დაწყება და ზუსტად ეს დადგენილება ამ საკითხს ემსახურება, რომ პირველი ბიძგი მისცეს და შემდეგ მე ახლა არ ჩამოვთვლი დეტალებს, ალბათ დროც არ გვეყოფა. ხო, ცოტა დრო გვაქვს ძალიან მოკლედ. და ამიტომ ჩაის დარგი საქართველოსთვის არის დარგი, რომელსაც აქვს პოტენციალი, როგორც სამეცნიერო, ესე პრაქტიკული, არის დარჩენილი გარკვეული პლანტაციები და ძალიან დიდი როლის შესრულება შეუძლია, როგორც იმპორტ-ექსპორტის დისბალანსის გათანაბრებაში და წინსვლაში, ასევე რაც თავარია ხალხის დასაქმებაში და რეგიონებში. კარგი მოცულობას და კარგი ხარისხით, სწორი მუშაობით ჩაის მიმართულებით. დიდი მადლობა ბატონ თენგის სტუმრობისთვის, ინფორმაციისთვის, პრინციპში მუდმივად ვცდილობთ, რომ განახლებული ინფორმაცია მივიღოთ ხოლმე თქვენგან, იგივე სოფლის მეურნეობის სამინისტროსგან, ქართული ჩაის პრობლემებთან და არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით. საქმის კურსი 15 საათზე ამი დასრულებული, 22 საათზე და 20 საათზე შევხვდებით ერთმანეთს, ის მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენებით. დროებით.